მიღებული შეზღუდვა მოქცეს ფინანსებისა. მიუხედავად ამისა, ხაზმანი დარჩა ჩვენი ერთგული ადამიანები, თელავის გუნდი დგას ჩვენთან არა იმისათვის, რომ მიიღონ ფული ან რაიმე სხვა დიდება. ეს ადამიანები დადგენ იმისათვის ჩვენს გვერდით, რომ უხილოდ, უანგაროდ ემსახურონ ქვეყანას და დაუდგენ სიმართლეს გვერდში. აი ამისთვის მე მადლობა მინდა გადავუხადოთ თითოეულ ადამიანს, რომელიც გვერდში გვიდგას და ბოლო დღემდე გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ შევცვალოთ ის მსგავსობა, რაც დღეს ხდება საქართველოში. Poate დავამატებ იმას, რომ გარდა თქვათ დიდი წნეხისა, რაც თქვათ ფსიქოლოგიურ პროცესით მოხდა, მაგალითად პლაკატებს, რომელსაც თელეგრამი ჩვენი ახალგაზრდები აკრავენ, იდიან და ხედავენ. კაცების დაუცნებისა გვერდი გორდაკია ხელშეუხებელი, ხანდახან არაერთსაც გადაღება რამეობსა ჩვენსაც პირდაპირ მიზანი ქართულად სამწუხაროდ აზიანებენ, მაგრამ ეს არაფერი არ არის. დღე მეგუშინაც აღნიშნე, ჩვენ სახეზე ალბათ შეიძლება ღიმილი ვერ დაინახოთ, მაგრამ ეს უღიმილო სახეც იმის ბრალია რომ გული გვტკივა, იმიტომ რომ რაღაცის შეცვლა გვინდა და ვიშლიან ხელს, მაგრამ რაც არ ყავს გვაძლიერებს, ჩვენ ერთმანეთი გავიცანით, ერთი დიდი გუნდი დავდექით და ამ ყველა ზეწოლამ, ამ ყველა თქვა სირთულე დაგვაძლიერა და ერთ მუშტად შევქმნათ. აი ეს ერთ მუშტად შექმნილი მუშტით ვანახოთ რა შეგვიძლია ზუსტად ვაუბროთ. ბოლომდე ერთად ვიქნებით, თქვენ არასოდეს მარტო არ იქნებით, იმიტომ რომ ამდენი ადამიანი ვართ, უკვე ერთმანეთს უკან თითოეული ჩვენგანი დგას. თქვენს უკან დგას კიდე ათასობით ასეთი ადამიანი, რომელიც უანგაროდ დგას პატა ბუქლატის გვერდზე. და სწორედ თუნდაც დღევანდელმა ტელევიზიის სამუშაო უშინდებმა ზეწოლებმა კიდევ ერთხელ ნათლად დაგვანახა ის, რომ პატა ბუქლატზე არის სუფთა ადამიანი, სუფთა ძალა, რომელიც ნაციონალებსაც და ოცნებასაც შუაში ჩაუდგა და დაანახა იმის საფრთხე, რომ ისინი ძალაუფლებას დაკარგავენ. მე მინდა მართლა დიდი მადლობა გითხრა თქვენ იმისთვის, რომ ჩემთვის როგორც ახალგაზრდისთვის, აი ახალგაზრდებისთვის, ვინც ახლა თქვენ შუაში იწყებთ, ხართ ნათელი მაგალითები იმისა, თუ როგორები უნდა გავიზარდეთ, როგორები უნდა ვიყოთ და როგორ უნდა ვიმსახუროთ ერთგულებას, იდეას და ჩვენ ქვეყანას. მადლობა ყველას ამ ერთგულებისთვის და გოთითრობას.